მახსოვს ქართული ოცნების დეპუტატები შალვა პაპუაშვილის მეთაურობით იყვნენ ჩასულები უკრაინაში, ქალაქ ბუჩაში და ისიც გვახსოვს თუ რის შემდეგ მიიღეს ეს გადაწყვეტილება მათ. მას შემდეგ რაც უკრაინის რადას თავმჯდომარემ მიმართა შალვა პაპუაშვილს სიტყვებით, ვისაც არ სჯერა ბუჩაში ძალადობისა, სისასტიკისა და გენოციდისა, გთხოვთ მობრძანდეთ, ჩამობრძანდეთ და პირადად ნახოთ ადგილზე რეალურად რა მოხდა. ამის შემდეგ ბატონი პაპუაშვილი სხვა დეპუტატებთან ერთად ჩადის ბუჩაში, ბრუნდება საქართველოში და რეალურად არ იცვლის დამოკიდებულებას და ნაცვლად იმისა, რომ მას ეთქვა, რომ ადგილზე ნანახმა დაარწმუნა, ისევე როგორც მთელი დანარჩენი საერთაშორისო მეგობრები და პარტნიორები უკრაინისა, რომ ადგილზე მან იხილა გენოციდის ნიშნები, როგორც მინიმუმ ნიშნები მაინც ეთქვა გენოციდისა, მან გააკეთა განცხადება, რომ დიახაც შესაძლებელია სამხედრო დანაშაულის ნიშნები იყოს. მაშინ, როდესაც არაერთმა პარლამენტმა ევროპული ქვეყნისა მიიღო დადგენილება უკვე აღიარებითი გენოციდის თაობაზე უკრაინაში. და ჩვენი პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც იყო ადგილზე ჩასული და ნახა როგორ არის დახვეტილი ხალხი, ხელებს შეკრული, ფეხმძიმე ქალები, ბავშვები, ასაკოვანი ხალხი, ვერ ბედავს თქვას, რა მოხდა სინამდვილეში. აქედან გამომდინარე, დღეს ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში არეგისტრირებს დადგენილებას გენოციდის აღიარების თაობაზე უკრაინაში. ეს უნდა გახდეს მორიგი ლაკმუსის ქაღალდი ბიძინა ივანიშვილისთვის, იგივე შალვა პაპუაშვილისთვის. ეს ბუნებრივია არ იქნება იურიდიული და სამართლებრივი დეტალების გამორკვევის პროცესი. ეს იქნება პოლიტიკური შეფასება. ან კი ან არა. ან ნანახმა ბუჩაში დაარწმუნდა ქართული ოცნება, რომ იქ ნამდვილად არის გენოციდი, ან ისინი ამ ყველაფერს უარყოფენ. ან ისინი დგებიან კვლავ ევტუშენკოების გვერდზე, ან ისინი დგებიან დანარჩენი თავისუფალი სამყაროს მხარეს. არჩევანი არის ქართულ ოცნებაზე, ჩვენ ამ დადგენილებას დღესვე დავარეგისტრირებთ და ალბათ ყველაზე ოპტიმისტი მოქალაქე ჯერ კიდევ იმედოვნებს, რომ ქართული ოცნება მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას. ნახოთ, დაველოდოთ გადაწყვეტილება როგორიც იქნება, გამოძახილიც ადეკვატური გვექნება როგორც საქართველოს მოსახლეობას, ასევე დარწმუნებულობა ჩვენს პარტნიორებს.